უთხარი, რომ ბლანკის შევსება გინდა ახალი ანგარიშის გასახსნელად. ხომ არ დაგეხმაროთ? ბლანკის შევსება მინდა ახალი ანგარიშის გასახსნელად. ძველი ანგარიშის ნომერი გახსოვთ? 926 31043. 926 31043. 31043. რიტა მილერი. ვინ? რა თქვით? რიტა მილერი. რიტა მილერი. ბლანკი არ შეავსეთ ამ ანგარიშის გახსნის დროს. უთხარი, კარლ ბრუნერმა ტელეფონით გაგეხსნა ანგარიში და გთხოვა, დღეს მოსულიყავი. კარლ ბრუნერმა ტელეფონით გამიხსნა ანგარიში და მთხოვა, დღეს მოსულიყავი. გასაგებია. სწორია? ხო. კარგი. ხელი მოაწერეთ ამ ქვითარს, თუ შეიძლება. კალამი მათხოვეთ. გმადლობთ. არა, არა. რიტა მილერი. მაპატიეთ, თუ შეიძლება. ახალი ქვითარი მომეცით. სხვისი სახელით მოვაწერე ხელი. უთხარი, რომ საბუთები პირდაპირ მესამე სართულზე აიტანონ. ტრანზაქცია გვაქვს გასაკეთებელი. საბუთები პირდაპირ მესამე სართულზე აიტანონ, ტრანსკრიფცია მაქვს გასაკეთებელი. რა? გამოდი. ხომ მიხვდით, რა ვიგულისხმე? შეიძლება ეს კალამი წავიყო? ხო, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. კარგი, დღეს რამ შეგაწუხათ? ანგარიშის დახურვა გინდა. ანგარიშის დახურვა მინდა. კარგი, შესანიშნავია. ანგარიშის ნომერი გაქვთ? დიახ. 926 31043. 9261 0 043. სწორია? ხო. რიტა, როგორც ჩანს, დღეს ჩვენგან 4 მილიონი დოლარი მიგაქვთ. 4 მილიონი დოლარი? თქვი ხო, თქვი ხო? სწორია? ხო. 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 დიახ. დიახ, სწორია. დიახ. დამშვიდი, დამშვიდი. როგორ გინდათ ფულის მიღება? ათიანებით და ოციანებით. უკაცრავად? საბანკო ჩეკით, უთხარი, საბანკო ჩეკით. საბანკო ჩეკით მირჩევნია. საბანკო ჩეკით, კარგი. რა თქმა უნდა, ხომ იცით, რომ პირადობის მოწმობაა საჭირო? რა თქმა უნდა. ეს ფორმალობაა. დიახ. მადლობთ. ახლავე დავბრუნდები. 4 მილიონი დოლარი. 4 მილიონი დოლარი, ღმერთო. რა გავაკეთო ამ ფულით? ვიცი, მთლიან შენობას ვიყიდი. არა, არა, მოიცადე. მთლიან კვარტალს ვიყიდი, ჩემს დას უზარმაზარ ფერმას ვუყიდი. თვითონაც უზარმაზარია. მოიცა, მოიცა, რას აპირებ? მერე სახლს ვიყიდი. მოიცა, მოიცა. ოდამე, ერთი იდეა მაქვს. რა იდეა? ამოიღეთ ჩეკის საფულიდან. მართალი ხარ, მართალი ხარ, უნდა ამოვიღო, ისეთ ადგილას უნდა შევინახო, რომ ვერავინ ვერ შეეხოს. არა, არა, მოწერე ხელი. ხელი რომ მოვაწერო და დავკარგო, ფულს გამოიტანს ვინმე. ეგ შენი ფული არ არის, მე არ მithქვამს, რომ ფული შენ დაგრჩებოდა. ეს სისხლიანი ფულია. მაგ ფულის გამო მომკლეს. მოაწერე ხელი. არა, სემ. რას უპირებ ამ ფულს? მარცხნივ გაიხედე. გაიხედე. არცი ოცნებო, 4 მილიონ დოლარს მონაზვნებს არ მივცემ. ოდამე, თუ ასე არ მოიქცევი, ისინი აკეთებდებიან. შენი უსაფრთხოებისთვის ჯობია თავიდან მოიშორო. სემ, კარგი რა. ნუ დამღუპავ, ეს ხომ 4 მილიონი დოლარია. დაფიქრდი სამაგირო 64-ში წახვალ. არ მინდა 64-ში, მინდა ბანკში წავიდე და ეს ჩეკი გავანახდო. გამარჯობა. გამარჯობა. მერე მადლობას მეტყვი. როგორ ბრძანდებით? ხელი მოაწერე რიტა მილერი. ვიცი. და წმინდა იოსების სახელობის თავშესაფარს შესწირე. არ მჯერა, რომ ამას ვაკეთებ. ახლა მიეცი. მივცემ, მივცემ. მართალი მინდა ცოტა ხანი კიდევ მეჭიროს ხელში. ჩეკი მიეცი. მივცემ. მიეცი ჩეკი. ახლავე მიეცი ჩეკი. სწრაფად. მივცემ. ღმერთმა დაგლოცოს, შვილო. ღმერთმა დაგლოცოს. მიეცი. მიეცი, გაუშვი ხელი. გაუშვი.